რუსთავის მერია ქალაქის ისტორიული უბნების რესტავრაციას განაგრძობს და რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციის მომდევნო ეტაპს იწყებს. პროექტი კორპუსების გამაგრებას, სახურავისა და ფასადის რეაბილიტაციას, დეკორატიული აივნების, გარეგანათების, ახალი კარ-ფანჯრების მოწყობასა და ისტორიული ქუჩის ავთენტიკურობის სრულ შენარჩუნებას ითვალისწინებს. სატენდერო პროცედურების დაწყებამდე მოსახლეობას პროექტი ნინო ლაცაბიძემ გააცნო. სამუშაოების ღირებულება 3 114 356 ლარია და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. რუსთაველის ქუჩაზე შევხვდით მოსახლეობას და მათთან ერთად ვიმსჯელეთ იმ პროექტზე, რომელიც გვაქვს დაგეგმილი კორპუსების რეაბილიტაციის სახით. ყველაზე მთავარი არის კორპუსების გამაგრება, უსაფრთხო გარემოს შექმნა მოსახლეობისთვის და რა თქმა უნდა ძველი რუსთავისთვის ისტორიული ავთენტური სახის შენარჩუნება. მოხდება აღნიშნული კორპუსების ფასადის რეაბილიტაცია, საძირკვლის გამაგრება, გადახურვა და ეს არის ერთ-ერთი ეტაპი რუსთაველის ქუჩაზე არსებული საცხოვრებელი კორპუსების გამაგრების, რომელიც აუცილებლად გაგრძელდება მომავალშიც და პარალელურად მიმდინარეობს დარჩენილი კორპუსების საპროექტო დოკუმენტაციის მოსამზადებელი სამუშაოები. მოსახლეობას გავაცანით მათ პროექტი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობა აქტიურად იყოს ჩართული აღნიშნული პროექტის განხორციელებაში.